Მე ვარ ნინო ელიავა, კომპანია მორისლავ და 0711-ის დამფუძნებელი და კრეატიული დირექტორი. მთელი ბავშვობა აღტაცებული ვიყავი დედაჩემით, რომელიც ხელოვანია. მისი ესკიზები და ნახატები დღემდე ჩემი შთაგონების წყაროა. ამ ყველაფერმა ჩამინერგა სიყვარული და ინტერესი მოდის სფეროს მიმართ. მოდის სიყვარულს ფოტოგრაფიით გატაცებაც დაემატა და აქედან დაიწყო ჩემი ისტორია. ყოველთვის მინდოდა დავხმარებოდი ნიჭიერ დიზაინერებს და ზუსტად ამ მიზნით შეიქმნა მორისლავ. პირველი საერთაშორისო ონლაინ მაღაზია საქართველოში. ჯერა რომ ადამიანმა არასდროს უნდა შეწყვიტოს თვითგანვითარება და ეს ჯერ მხოლოდ დასაწყისია.